მოგესალმებით, მე ვარ ნანა მეტრეველი, ბავშთა ჰოსპისი ციცინათელების ქვეყნის ექიმი პედიატრი. Ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ნაზოგასტრალური ზონდის ჩადგმის შესახებ. Მოგეხსენებათ, ეს არის იგივე კვებითი ზონდი. Manipulaciis cin rogorc qoveltvis gvchirdeba satanado aghchurviloba, romelits moitsavs erjerat khalats, chachs, nigaps da erjerat kheltatmas da viqebt samushao magidis momzadebas, romlis zedapiri cinasar damushavebulia antiseptikuri khsnarit, vapens subtas sapens, vigebt erjerat shprits nazogastralur zonds, gvaqs tasi, gvaqs lenti წებოვანი და ლიდოკაინის და გლიცერინის შემცველი გელი. Ძველი ნაზოგასტრალური ზონდს ამოვიღებთ და ვათავსებთ თასზე და ვიწყებთ გაზომვას ახალი ნაზოგასტრალური ზონდის სიგრძის, რომელიც ხდება ცხვირის ფრთიდან ყურის ბიბილომდე და ყურის ბიბილოდან ეპიგასტრალურ მიდამომდე. Მოვნიშნავთ სპეციალური წებოვანი ლენტის საშუალებით და გვერდზე მწოლიარე პაციენტს ნელი მოძრაობით შეუყვანთ ცხვირის ღრუში. Წინააღმდეგობის შემთხვევაში, რომელიც შეიძლება გამოიხატოს ხველით და ჩვენი პაციენტების შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს ეპილეფსიური გულყრის სახით, ვაჩერებთ პროცესს, ველოდებით ჩათავებას და მხოლოდ ამის შემდგომ ვაგრძელებთ ნაზოგასტრალური ზონდის ჩადგმას. Ვდგავთ ნაზოგასტრალურ ზონს, მის მეორე ბოლოს აუცილებლად უკეთებთ ერთჯერად შპრიცს და ველოდებით კუჭის შიგთავსის გამოყოფას. Აუცილებლად გასათვალისწინებელია, რომ ძველი ნაზოგასტრალური ზონდის ამოღება და ახალი ნაზოგასტრალური ზონდის ჩადგმა უნდა მოხდეს კვებამდე 30 წუთით ადრე. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის.